დიდობა მეწყერი ასე დროს ქვეყნის მზადყოფნას მხოლოდ ტექნოლოგია კი არა, ადამიანური რესურსი, სამედიცინო გუნდი, აღჭურვილობა და წამებში მიღებული გადაწყვეტილებები განსაზღვრავს. სწორედ ამ კონტექსტში საქართველოსთვის მნიშვნელოვანი სიახლეა, რომ საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების გუნდმა EMT-1-მა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საერთაშორისო კლასიფიკაცია მიიღო. რას ნიშნავს აი ეს სერტიფიკატი, რაც მიიღეს და როგორ მუშაობს პრაქტიკაში ეს ყველაფერი კრიზისის ადგილზე? Რამდენად საქართველოს მზადყოფნას მასობრივი კატასტროფების დროს ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომლებიც შემოგვიერთდნენ სტუდიაში. გამარჯობა. ჩვენი სტუმრები არიან მარიკამ თქვა რომ შემოგვიერთდნენ ალექსი ბარათაშვილი საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის შიდა კონტროლის თბილისის სამმართველოს უფროსი და ISO მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი ტატულაშვილი სასწავლო სატრენინგო ცენტრის ინსტრუქტორი და საქართველოს EMT ტიპის პირველი სამედიცინო კოორდინატორი. ყველაფერი სწორად თქვი? და ახლა გამარჯობა. ნიშნავს ეს ყველაფერი გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. EMT-1 იშიფრება როგორც emergency medical team. ანიშნავს რომ ეს არის საერთაშორისო საველე, ანუ ვერზე უწევს უშუალოდ მუშაობა, გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ჯგუფი, რომელსაც სულ ახლა ხანს 24 ივნის გაიარა ვერიფიკაცია და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს უფლება ვიმუშაოთ განსაკუთრებულ სიტუაციებში, მასობრივი კატასტროფების დროს, როგორც ქვეყნის გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნითაც. აი მე მექნება ასეთი კითხვა ვასაკუთრება პირველ რიგში აი რას ნიშნავს ჩვენი ქვეყნისთვის ის რაც EMT გუნდმა HUS ანუ ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის საერთაშორისო კლასიფიკაცია მიიღო ხო? სულ ახლა ხანს 3 წლის 24 ივნის ჩვენმა ქვეყანამ მიიღო მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის საერთაშორისო ვერიფიკაცია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ აი ამ EMT-ს, გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ჯგუფს, უფლება მიენიჭა აღნიშნული სერტიფიკატი საფუძველზე, რომ იმოქმედოს საველე პირობებში, გაუწიოს პირველადი სამედიცინო დახმარება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ ნებისმიერ ქვეყანას თუ რა თქმა უნდა ამის საჭიროება იქნება. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რომ ვერიფიკაციის ეს პროცესი რამდენად რთულია. აი ამის მიღწევა და საერთოდ რას ამოწმებს ხოლმე WHO აი ამ თვალსაზრისით და რა გავიარეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სხვადასხვა ქვეყნებს მსოფლიო მასშტაბით ყავდათ 69 აი ეს EMT ჯგუფი, რომელსაც შეეძლო რეაგირება მოეხდინა მსგავსი შემთხვევების დროს. ჩვენი ქვეყანა გახლავთ 70-ე, რომელმაც მიიღო ეს ვერიფიკაცია და ეს თვითონ შეფასება იყო საკმაოდ ესეთი კრიტერიუმები იყო, რთული კრიტერიუმები, რომლის გადალახვა მოგვიწია და შემდეგ უკვე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ინსპექტორების მიერ მოხდა ამ ყველაფრის შეფასდა როგორც აი ამ პერსონალის მზადყოფნა მსგავს სიტუაციების დროს რეაგირებისთვის, ასევე შეფასდა, რა თქმა უნდა, ყველა ის სამედიცინო აღჭურვილობა და ინფრასტრუქტურა, რაც ამ ეტაპზე გაგვაჩნია. კითხოთ, რომ ახლა ვენესუელას მაგალითში უცხოელი მაშველები ჩავიდნენ, ადგილზე არის მოწყობილი ხო ეს მობილური ჰოსპიტალი, ასე ვთქვათ, ხო? აი როგორ გამოიყურება ეს პროცესი რეალობაში? რა სპეციალობის ადამიანები ჭირდებიან, რა აღჭურვილობა არის საჭირო, რომ აი ესეთი განგაშის ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, იყოს საქართველოს. დღესდღეობით, ასე ვთქვათ, ერთი აი ეს საველე ჰოსპიტალი EMT, საქართველოს EMT-ის ერთი ჯგუფი დაკომპლექტებულია 36 პერსონისგან, რომელთაგანაც 20 გახლავთ უშუალოდ სამედიცინო მიმართულების, რომელიც დაკომპლექტებულია ასევე ექიმები, პარამედიკოსები, ექთნები, უმცროსი ექიმები, სხვადასხვა პროფესიის გადაუდებელი სამედიცინო მიმართულების, მიან გინეკოლოგი, პედიატრია, ინფექციური მიმართულებები, ну ფაქტობრივად თითქმის ყველა მიმართულებით ხართ. კი ბატონო, მცირე ქირურგიული, ასე ვთქვათ, ჩარევები შეიძლება გახორციელდეს საველე ჰოსპიტალის პირობებში და რა თქმა უნდა, ლოჯისტიკური მხარე, რომელიც აი ამ ყველაფერს უზრუნველყოფს უკვე ადგილზე რესურსებითა და რა თქმა უნდა სათანადო ძალებით. ანუ ახლა კადრში რასაც ხედავთ, ეს არის ეს თბილისის ზღვის მიმდებარედ ჩატარებული სიმულაციური სწავლება, ხო? რამდენად არის რეალურ კრიზისულ სიტუაციებთან, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ შექმნი ახლა ბუნებრივია ხელოვნურად, მაგრამ ჩვენ ანუ ორი რო გვიპასუხოთ ალბათ. ანუ გააჩნია რა სიტუაცია, მაგალითად თუ ისტორიას გადავხედავთ, ეს შეიძლება ყოფილიყო მიწისძვრა, დაიფონი და ასე შემდეგ, სადაც უფრო წინა პლანზე არის, რა თქმა უნდა, ტრავმა, ქირურგია, ასე შემდეგ. ისი საშუალებაც გვაქვს და
ხდება ასე ვთქვათ პირველი დახმარება, სიზდენის შეჩერება, იმობილიზაცია და შემოქმედი ქირურგიული ოპერაციები. მათ შორის შეიძლება მშობიარობის მიღებაც კი, რადგან მშობიარობა ესეთი თემაა, რომ ვერ გააჩერებ, უნდა მიიღო, ბავშვს უნდა მოუარო ახალშობილსაც და ეს საშუალებაც არის და პლუს ინფექციური სივრცეც აქვს, რაც გამოდგა ასე ვთქვათ 2014 წელს ებოლას ამბავი რომ იყო ჩრდილოეთ უბრალოდ დასავლეთ აფრიკაში იქ უფრო აქეთ მხარეს იყო უფრო ინფექციური, უფრო იზოლაციისკენ მიმართული ასე ვთქვათ ეს მუშაობა. ამიტომ მიმართულებები და საშუალება პირველად დახმარება, რასაც ქვია და რასაც შეეხება დაახლოებით როგორც ჩვეულებრივი სტაციონარის ემერჯენსის დონეზე დაახლოებით ამ პირველ დახმარებაზე იცით რას კითხავთ, როდესაც სიტუაცია მძიმეა და არის ბევრი დაზარალებული. რა გაიდლაინი არსებობს? პირველადი დახმარება ვის უნდა გაეწიოს მართლა ჯერ პირველად, შემდეგ ვინ უნდა იყოს მეორე, მესამე რიგითობა რის მიხედვით? ნახეთ, როდესაც ხდება ეს მასობრივი კატასტროფა როცა ხდება მასობრივი დაზარალებულებაც არსებობს როგორც ჩვენი ეს EMT ჯგუფი ასევე სხვა ყველა სამედიცინო თუნდაც სასწრაფო დახმარება იყენებს სპეციფიურ მიმართულებას ტრიაჟს ტრიაჟის საფუძველზე ხდება დახარისხება დაზარალებულების და რა თქმა უნდა პრიორიტეტები ენიჭებათ და პრიორიტეტების მიხედვით ხდება სათანადო სამედიცინო დახმარების აღმოჩენა სარგებლობს სხვადასხვა ტიპის ტრიაჟით შეიძლება ეს იყოს საველე პირობებში ყველაზე მარტივი სტარტ ტრიაჟი შეიძლება გამოვიყენოთ და შემდეგ უკვე კლინიკის შიგნით ხდება ამ პაციენტების უკვე დახარისხება სიმძიმის მიხედვით, სოფლიო სტანდარტის მიხედვით ESI სისტემას ვიყენებთ, ჩვენ ეს არის Emergency Severity Index, რომელთაც ხდება უკვე სხვადასხვა განყოფილებაში პაციენტების გადამისამართება სათანადო სამედიცინო დახმარების აღმოსაჩენა. კი ბატონო, ასეთ შეკითხვა მექნება, ალბათ 24 საათიან რეჟიმში იქნებით ჩართულები თქვენ და ღმერთმა ყველას გვაშოროს ჩვენს ქვეყანაში და სხვაგანაც ეს ამბავი. რა ვალდებულება გვაქვს ახლა აი ამასთან დაკავშირებით რომ მივიღეთ აი ესე? ვალდებულება გვაქვს მხოლოდ ერთი, ასე ვთქვათ, რომ მუდმივად დონეზე ვიყოთ, მუდმივად მზად ვიყოთ, თორემ თვითონ ეს პროცესი თქვა თუ სადმე რამე მოხდა ეს ჩართულობის ამბავი ჩვენი თქვა EMT ჯგუფის არის ნებაყოფლობით ხო ეს არის სუფთა ჰუმანიტარული აქცია და ის რომ ჩვენ ვალდებულები ვართ როგორც პერსონალი და ეს ყოველთვის ასე ყოველთვის ვართ ყოველთვის გადიან ტრენინგებს და მათ შორის სწავლებები ტარდება წელიწადში რამდენჯერმე ეს ყოველთვის მაღალ დონეზე გვაქვს და გვექნება კიდევაც აუცილებლად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ეს წარმატება ძალიან მნიშვნელოვანი არის და გილოცავთ ამას, ულოცავთ ჩვენს ქვეყანას მთლიანად და ღმერთმა მშვიდობა გქონდეს ის იმ კადრების მე არაფერი არ გვინდა ღმერთმა